მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. როგორც იცით, ბატონ მოსეს ედო ვიდეო, რომ ყველა სხვა გვეკეთებენ ჩვენც წითელზელანდიურებზე და საერთოდ ზელანდიურებზე ვიდეო და გადავწყვიტე რომ მეც ჩამეწერა ერთი მოკლე და პატარა ვიდეო. აქ არის ეხლა ორი პატარა ახალზელანდიური წითელი ფერის. ეს ცოტა პატარა, ცოტა უფრო მუქია, დიდი ეს მამალია, ეს უფრო ცოტა ღია შეფერილობითაა. ეს არის ომი კოკოჩიო არის ხაზის ბაჭია, ეს კი გიორგი მანჩხაშვილის ხაზის ბაჭია. ამ შემთხვევაში ორივე არიან მამლები, ახალი ნაყიდები მყავს ესენი. ძალიან ცელქები არიან. ალბათ, რა ვიცი, დეკემბრისთვის იქნებიან მათი ბაჭიებიც. ეს არის ერთი თვის პატარა, ეს არის წინა ხურის. პრინციპში, ეხლა მარტო ამის თქმა მინდოდა, როგორც ან მოსემ რომ ჩაწერა ვიდეო, რომ გაგვკეთებინა წითელზელანდიურებზე ვიდეოები. ამის გამო დავდე ეს ვიდეო, კი არ დავაპირებ ამ ვიდეოს დადებას და რა ვიცი, ანუ დავამთავრებ ამ ვიდეოს და დაგემშვიდობებით შემდეგ ვიდეომდე.